მე ვიღებ პასუხისგებლობას. რომ ერთ წელიწადში გავასო რომ მართვის ყველა ხარვეზე მოვიგონე მე ჩემი ხალხისათვის იმედი და ნამეტარი იმედიანად ყავს ყველა. კაცი, რომელიც აგერ უკვე მეცხრე წელია ხალხისთვის იმედს იგონებს, ახლა არსად ჩანს, მაგრამ ჩანან ისინი, ვინც ამ იმედების გასამყარებლად და გასახანგრძლივებლად დაგვიტოვა. ოცნების მთავარი დასაყრდენი ახლა იმედია. ამ წინასაარჩევნოდ ხალხმა კიდევ ერთხელ უნდა დაიჯეროს, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. როდის, ეს ჯერ არავინ იცის. ყველაფერი კარგად იქნება. ნახეთ, რომ აი შემდეგ წელიწადში ჩვენ ვიგრძნობთ, ჯანსაღი ეკონომიკა როგორია. ეს შემდეგი წელი ვერა და ვერ დადგა. მეოთხე საუკეთესო წელიც გამოვტოვეთ. იაფი და უფასო ფულით სინამდვილეში ძალიან ძვირი აღმოჩნდა. უფასო ყველი რომ მხოლოდ სათაგურშია, წესით თავიდანვე უნდა გვწოდნოდა, მაგრამ ძალიან მდიდარი ადამიანისგან ფულზე დაპირებები ხალხისთვის დამაჯერებელი აღმოჩნდა და ასე გავები. მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. მეოთხე წელიწად იქნება ძალიან კარგი. ივანიშვილს მაშინ მეათე წელზე არაფერი უთქვამს, მაგრამ ლოგიკურად თუ გავყვებით, მინიმუმ გენიალური მაინც უნდა ყოფილიყო. თუმცა დიდი ხნის წინ მართველობის კრიზისში შესულმა ქართულმა ოცნებამ ქვეყანა ნატოსა და ევროკავშირში ვერა, მაგრამ ჭაობში ნამდვილად შეიყვანა და ახლა ცდილობს აქედან გამოსასვლელი ყველა გზა მოუსპოს. და რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო მეტად ვეფლობით ამ ჭაობში და სულ ცოტა დრო დაგვრჩა, სანამ ბოლომდე დაგვფარავს და გავიგუდებით და თუ სწრაფად არ ვიმოქმედებთ, ამ დიღმის ჭალებს ეს ეკოსისტემასავით გავნადგურდებით. ოლიგარქის მიერ ხალხისთვის გამოგონილ იმედს ახლა მისი პარტიის მოწინავე რიგებში მყოფები აცოცხლებენ მამამარჩენალის შესაძლებლობებსა და სიკეთეზე დაუსრულებელი მითითებებით. მადლობა ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ფონდ კარტუს. არ ვიცი ღარიბაშვილს და კობახიძეს სინამდვილეში რისის ჯერათ, მაგრამ ამტკიცებენ, რომ ყველაფერი, რაც სიკეთის მომტანია, ქართული ოცნების ხელწერაა. ჰუმანურობა, ადამიანებზე ზრუნვა, მშვიდობა, სტაბილურობა, განვითარება და ასე ვისმენთ ყოველ დღე ერთსა და იმავეს, სხვადასხვა სიტყვებით, სხვადასხვა გარემოში, სხვადასხვა წელს, დროსა თუ სივრცეში, წინადადებაში სიტყვათა შეცვლილი წყობით და ჩვეული დაჟინებით. ოცნების მართველობის მეცხრე წელს მისი ცვალებადით უცვლელი წევრების რიტორიკაში ბევრი არაფერი შეცვლილა. ჯიუდად გვარწმუნებენ, რომ ქვეყანა განვითარებისა და სტაბილურობის მაგალითია და პერიოდულად უკვე 9 წლის თავზე შეცდომების გამოსწორებას გვპირდებიან. ვართ პასუხისმგებლიანი და საქმიანი ხალხი. ჰუმანური პოლიტიკა არის ქართულ ოცნების ხელწერა. შეცდომებიც იყო, ყველაფერი იყო, მაგრამ გამოსწორდა მიმდინარეობს ახლა ფილტრაცია, პირდაპირ უნდა ითქვას, ჩვენი დიდი ოჯახის დაუმარცხებელი გუნდის ქართულ ოცნების ყველა ქალაქი ეტაპობრივად გარდაქმნათ ევროპული ტიპის ქალაქება და მუნიციპალიტეტები. ჩვენ ხალხს პირდებით განვითარებას და მშვიდობას და სტაბილურობას. ქართული ოცნება, ეს არის ვიტყოდი შესრულებული დანაპირების ქრონოლოგია. დაპირებებს რაც შეეხება, გარდა იმისა რომ აფთიაქებსა და მაღაზიებში შესული ყველა მოქალაქე მართლაც საკუთარ ჯიბეზე გრძნობთ ოცნების მართლობის სუსხს, მართლმა გუნდმა მისი ყველაზე ხშირად გაჟღერებული დაპირებაც კი ვერ შეასრულა ოპოზიციის რადარებიდან გაქრობის შესახებ და ყოველ ჯერზე კონკრეტულ პრობლემებზე კითხების დასმისას 9 წლის თავზე ხელს წინამთავრობის მძიმე მემკვიდრეობისკენ იშვერს. არჩევნების შემდეგ ყველა მოღალატეს და ყველა წერს საკადრის პასუხს გავცემთ. და იმ თავარი დაპირებაც ყველაზე გულწრფელი, ყველას გაეცემა პასუხი, ყველას მოგხედავენ მედიას, არასამთავრობოებს, ბიზნეს, კულტურის წარმომადგენლებს, სამოგდელოებას, ერსაც და ბერსაც. კაცი შიშსა და მოგზალებას რო დაკარგავს, ემაშინ გაუბედურდება სწორედ. ხალხში შიშის დანერგვა და ტერორი ოცნების მთავარი იარაღია ავტორიტარიზმის გზაზე. შიში იმისა, რომ ყველას გვისმენენ, ყველა ჩვენი სუსტი ადგილი იციან, ყველას მოგუწდებიან, გისმენენ და გიყურებენ, როცა გძინავს, იღვიძებ, მაღაზიაში ჩადიხარ, ახსარების ჩაბარების დროსაც კი. ძალაუფლების შენარჩუნების ხიბლში ღილაკზე ერთი თითის დაჭერით გაანადგურებენ ყველას ცხოვრებას. ამ ფონზე კი გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ადამიანი უკვე დაფიქრდა ქვეყნიდან წასვლაზე, ქვეყნიდან, სადაც ბედნიერების დრო და ადგილი აღარ რჩება, როცა გარშემო ხალხში გამეფებულ მატერიალურ, ფიზიკურ თუ ემოციურ გაჭირვებას და ტერორს უყურებ. ეს ყველას გვეხება. არავის უნდა საკუთარი თავის და შვილების ამ ჯოჯოხეთისთვის გამეტება, როცა ზუსტად იცი, რომ სისტემის ხელი ყველას მიცვდება. თუ შენ ვერა შენს შვილს ან ოჯახის რომელიმე წევრს გაიმეტებს და გადათელავს, საყვარელი ადამიანების საფრთხისგან დაცვა არ შეგიძლია, რადგან ამ უკონტროლო და ბოროტი სისტემის წინაშე ყველა უძლურია და გამოსავალს მხოლოდ გაქცევაში ხედავენ. ყველანი წავალთ რა. თუ ეს უსასრულოდ უნდა გაგრძელდეს, აქ არავინ არ გავჩერდებით. აქ ჩვენ შვილებს არ შევიყვანთ სკოლებში.
კობახიძეს რო კიდე უნდა ეს ჩემი შვილი რო სრულწლოვანი რო გახდება რო კიდე კობახიძემ თუ უნდა გადაუწვიტოს რა მოხდება არა გამორიცხულია არავინ არ გაჩერდება ამ ქვეყანაში არავინ არ გაჩერდება და ვერ დაიცლება რა თა რა და ეხა მართლა იმასაც ხვდებით რომ ეხა კობახიძის შიში და ამ ქვეყანას ვერ დაუტოვებთ რა ბოდიში ძალიან რა მაგრამ ნუ არ გამოვარ გადინება ქვეყნიდან ნიჭის ინტელექტის ხდება ჩვენ ამას ძალიან კარგად უყურებთ თუმცა მე ესე მგონია რომ ეს რაღაცა მასობრივი გაქცევა რა თქმა უნდა არ მოხდება ვერც ამის არ შესაძლებლობა აქვს არც განათლება და ასე შემდეგ და გულდასაწყვეტი იქნება რა თქმა უნდა ის ვინ წავა ამ ქვეყნიდან მაგრამ მაინც ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ საქართველოს არსებობს ის ინტელექტუალური რესურსი რომელიც ამ ყველაფერს შემოატრიალებს თავი ა კიდევ ერთხელ ამბობ ჩვენ ვირწმუნოთ ის რომ არც ერთი მთავრობა არ უნდა იყოს საყვარელი რეალურად მას უნდა რომ ეს ქვეყანა დაიცალოს ნათელი გონებისგან იმ ადამიანებისგან ვისაც წასვლა შეუძლია და მას დარჩება რეალურად მართლა ის ადამიანები რომელსაც სხვა გამოსავალი არ ექნებათ და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მოკლე ასე ვთქვათ ხედვაზე აგებული სტრატეგია, მაგრამ ამ ადამიანებს ქვეყანა კი არ ადარდებთ. ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა ამოვიდეთ იქიდან, ვის რა მიზანი აქვს? თუ ჩვენ ქვეყნისთვის კარგი გვინდა, ცხადია, არ უნდა ავიღოთ იმდენი ვალი, რაც ამ თავრობა მაიღო, ვინაიდან ეს ქვეყნისთვის ცუდია, მაგრამ მათ აინტერესებს მათი ყოველდღიურობა, რამდენს მოიპარავენ დღეს. იმიტომ რომ ხვალ რა იქნება მათ თავს, თვითონაც არიციან, გარდა ივანიშვილისაც ხადია. უკვე ბევრჯერ დავწმუნდით, რომ ქართული ოცნება ძალაუფლების შენარჩუნების გზაზე არავის დაინდობს, არც თავისიანს და არც მით უმეტეს სხვას. ასე გაწირა ყველა, ვინც ამ გზაზე ხელის შემშლელი შეიძლება ყოფილიყო. ერთი პრემიერი ბავშთა შიმშილობას გადააყოლა, მაგრამ ბავშთა შიმშილობის სტატისტიკას კვირიკაშვილის გადადგომით არაფერი შველა. მამუკა ბახტაძისეული განვითარების სტრატეგიული ჩარჩოც ჩარჩოდ დარჩა. ღარიბაშვილს სულ სხვა ჩარჩოები აქვს. და ამ გზაზე თუ გახარია ხელს შეუშლის, ადგება და იტყვის, რომ 20 მილის მან დანაშაულო ადამიანებს თვალები დათხარა. თუმცა ეგ უკვე თქვა. მერე რა რომ მანამდე გახარიას ამ პროცესში სრულ მხარდაჭერას უცხადებდა. მაშინ ასე იყო საჭირო, ახლა სხვა საჭიროებები დგას. დაუშინეს მერე და მათ შორის უდანაშაულო ადამიანებს თვალები დათხარეს. რა რა და პრინციპულობის დილემა ნამდვილად არ უდგას ოცნებას. თუ საჭირო გახდება ყველა გადათქვამს საკუთარ სიტყვას გუშინ ან ერთითვის წინ ნათქვამს. ჩატში რასაც ამოიკითხავს იმას იტყვის უპრობლემოდ უტეხად წუხრის ლოცვასავით გაზეპირებულს. განსაკუთრებული მადლობა ამ ბრძოლაში ეკუთვნის რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრს რომელიც დღეს არ დგას საზოგადოების წინაშე. ანგარიში პარლამენტის წინაშე თავისი ანგარიში და მე ვიტყოდი ეს იყო არა ანგარიში არამედ ეს იყო მასტერკლასი რომელიც ჩაგიდარა თქვენ გოიმური ოპოზიციის წარმომადგენლებს გიორგი კახარი არის ძლიერი პოლიტიკოსი ის არის რეფორმატორი პოლიტიკოსი ბუზი ბევრი ბზუის მაგრამ კახარიესთან ყველა ტყვის ეს პრაქტიკულად ეგზისტენციური გამოწვევის წინაშე იდგა ქვეყანა ეს არის COVID-19 ეს არის პანდემია მან უზრუნველყო პროცესების ეფექტური მართვა. ჰავარი რის გამოც ბატონი გიორგი შეირჩა სწორედ მინისტრებიდან ამ პოზიციაზე არის ის რომ ის არის ჩვენ შორის ერთ-ერთი საუკეთესო. არ გამოვა ბატონო გიორგი თქვენგან პოლიტიკოსი სხვა სიტყვებით ნუ გამოხვალთ სცენაზე. ადამიანი არის ავანჭულით დაკავებული და ხარია მოინდომა სხვის ბუდეში კვერცხის დადება. ღალატია ისაც ჩაიდინა მან. ღალატი მოღალატე ეს საუგეთესო დასახავს მე მგონი იმ ყველაფერს რაც მოხდა ამ წლის თებერვალში. მადლობა ღმერთს რომ გადაგხდით. ხარია მე ხარიას დამცველად არ გამოდგები მაგრამ ხარიაზე ღარიბაშვილი რომ ამბობს რომ ვიღაცის მარიონეტიაო გავიხსენოთ ხა ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში იყო ის ადამიანი, რომელსაც ვიღაცა მოქალაქე ივანიშვილი ამბობდა, ამბიჩს ორჯერ გამეორება არ ჭირდებაო. ბიჩს თუ ტიპს, რომელსაც სიმამრიცს ეძახიან, რომელსაც იმდენი სამარცხვინო რამ აქვს გაკეთებული, რომ აი გარდა იმისა, რომ თავი დაგვამახსოვრა რომ მართლა როგორც იდეალურმა მონამ, საერთოდ ისტორიაში არაფერთან ისტორიაში როგორ უნდა შევიდეს, როგორც ასეთი, ხო, თავისთავად, მაგრამ მხოლოდ ამით გვამახსოვრებს, თან აბსურდი. რუსულ ФСБшникур путинური амбави არის რომ მტერს ისე სასტიკად არ ექცევი როგორც მოღალატეს ანუ შენგან წასუტებს ამის მიმართ დანდობა არ არის სრულის ისასტიკით ბოლომდე ლიტვინენკოს დაალევი გადააყლაპე ატომური ბომბი ეგრე არის ეხლა რა gahare მოღალატე იძახიან და ნუ ეს რა ქვია გუშინ თქვა კოკაინში ამან გობახიძე
ღარიბაშვილი კობახიძე, მდინარაძე, პაპუაშვილი, კალაძე. არავინ იცის ვინ იქნება შემდეგი და ვინ უფრო ადრე აღმოჩნდება წინა საარჩევნოდ გაგრულ სისხლიან ბანერებზე ოპოზიციის წევრებთან ერთად. ბოროტიენები ამბობენ, რომ ეს შესაძლოა თბილისის მოქმედი მერი კახაკალაძე იყოს. რთულია, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ წლების განმავლობაში კიდევ ამ ყველაფერს ვუსმინოთ და ვუყუროთ. ვუყუროთ, როგორ ენაცვლებიან ერთმანეთს ირაკლები და გიორგები და ყოველი მათგანი ყველა ჯერზე უპრინციპობის ახალ მწვერვალებს იპყრობს ქვეყნისა და ახალგაზრდა თაობის მომავლის განადგურების ხარჯზე. ჩვენ კი ამ უპრინციპობითა და ტერორით შენარჩუნებული ძალაუფლების ფონზე უფრო და უფრო ღრმად შევდივართ უიმედობის ჩიხში, საიდანაც გზა არ საითმიდის. როდესაც ვამბობ, რომ ამ სიტუაციის შენარჩუნება სჭირდება რესურსი, ძირითადად ფინანსური რესურსი, სწორედ მაგას გულისხმობ, რომ როდესაც ეს ფინანსური რესურსი იწურება, რჩება ერთადერთი რამ, რაც არის დაშინება, ტერორი, ავტორიტარიზმი. და ცხადი ამის ნიშნები არის, მაგრამ ამის რესურსიც იწურება ადრე თუ გვიან. აქედან გამომდინარე, სწორედ აი ამ მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ, რომ აი რაღაცა ბოლო ფართხალს გავს ეს ყველაფერი, რომ აი ამ გაკონტროლებით, დაშინებით, სხვადასხვა მეთოდებით მოხდეს აი ამ სტატუს-კვოს შენარჩუნება. თუმცა ეს დიდი ხანი არ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია. სამოხუჭე ხუმდებს რომ გაუვა რესურსის ვადა და წერიპინს რომ იწყებს, ხო იცი? აი მაგ დროს რომ უნდა შეცვალო და რო არ შეცვლი და ცოტა ხანში მე ხრიალს რომ იწყებს. აი სადღაც მანდვართ უკვე რა. ხო და კიდე რამდენი ხანი ძველი სათქველი არაპროგნოზირებადია. იმიტომ რომ რამდენიმე დღე ალბათ რა, აი არჩევნებამდე ალბათ მივიტან თავს, იმ არჩევნებზე რაღაცა პერსპექტივა თუ არ დავინახეთ, სრული ნიჰილიზმი იქნება ქვეყანაში. გასკდება უბრალოდ რა, ყველაფერი ისკდება. ჯერ არ უარსებია სამყაროში ბოროტებას რაიმე ფორმით უსასრულოდ. და ქართული ოცნება საერთოდ არ იქნება ამაში დამონა. ბოროტების გაცილებით დახვეწილი, გაცილებით კონსოლიდირებული, გაცილებით იდეოლოგიზირებული, გაცილებით შეკრული სისტემები გვინახავს სამყაროს ისტორიაში და ჩვენ აი მაგ ადამიანებმა ჩაულებრივმა და ამარცხეს საბოლოოდ რა ყველა ადრე თუ გვიან. და რა არის გამოსავალი, როცა გაჭედილ კომპიუტერთან ზიხარ და შენს არც ერთ დავალებას აღარ ასრულებს? გადატვირთვა. ამ გადატვირთვის მთავარი წყარო კი ქვეყანაში მოქალაქეები არიან. ამ მრჩეველი, რომელმაც საკუთარი ხელით არ უნდა გაითხაროს მიწა და მიხვდეს, რომ მამა მარჩენალი ცოცხლად მარხავს. რა ხენაირად გამოვა? არც გამოვა და არც ჭაში გამოიხედავს. ამთას ხო უყურებ შენ? აქ თაში იპიალებს ხვრელი და არსა დარწალა იქი ასია ნაანგარიშები. ივანიშვილსაც აქვს ნაანგარიშები, ჯერჯერობით 2030 წლამდე და ცვლილებების ზარი თავისით არ დარეკავს. და თუ ველოდებით, რომ ყველაფერი თავისთავად მოხდება, შეიძლება მივიღოთ რეალობა 2030. მე ვიღებ პასუხს გულებას, რომ ერთ წელიწადში გავასო, რომ მართვის ყველა ხარვეზე და მთელი ჩემი რესურსი გამოვიყენო, რომ ქვეყნის განვითარება შეუცვლელი გახდეს. და იდგება ისევ ღარიბაშვილი და მოგვიოცავს ახალ წელს. თან მოგუყვება აბსურდს იმის შესახებ, თუ როგორ შექმნა სამართლებრივი სახელმწიფო და როგორ იქნება ყველაფერი კარგად. ოდესმე. და სადაც 100 საწარმოს დაპირებიდან 9 წელში 1300-მდე ავედით, ჟანრის ლოგიკის მიხედვით 2030 წლისთვის გვაქვს შანსი, რომ 30000 საწარმოს დაპირებაც კი მივიღოთ. იუსოფ დამდი გახოთეს, ჩემო თანამემამულენო. ასულ წელს ქვეყანაში დაიწყო სამართლიანობის დამკვიდრების პროცესი. დასრულდა შიშსა და ტერორის ეპოქა.